როცა შენს გრძნობებს არაფრად აგდებენ. კვლელობაში დაგადანაშაულებენ. ციხეში უსამართლოდ გამოგამწვდევენ. შვილს წაგართმევენ. სასიკვდილოდ გაგიმეტებენ. ყველაფერს იღონებ, რათა წართმეული უფლებები აღიდგინო. ახლა უსამართლოდ დაჩაგრულ ხალხს მხოლოდ ორი რამ ამოძრავებს. იპოვოს დაკარგული ქალიშვილი და შურიიძიოს ალკასარების ოჯახზე. ტკიცე და მებრძოლი ხასიათის ლობას კი ბედისწერა კვლავ ალკასარების გვართან აკავშირებს. ახალი მექსიკური სერიალი. მალე. Lobas Saidumo.